Magistrale mit Metropole, James Achille, MSI Hobby, Dresche Moktau, 7 GTA Hoods, PGB, Dres, Utamaship, GTA Hoods, GeForce Now, Witra, Witz, Imedia, Magistrale mit Band, Tramondeli Video, Real World Armogat, Kopf, Taket, Utram, Azra, Zero, Sadra, Unagawaket, Utarogor, Ranai, Unagawaket, Mamanat, Unizai, Hoto, Vachumdina, Bicho, Old, Am Serik, Am Imminent, Unisha, James, Mau, Unisha, James, Agarshe, Mitzeliat, Mau, Magaritam, Tanjesa, Hoda, Erzit, Wit, ეხა ჩემი მიზანია რომ წავიდე რბოლები ვიპოვო სად არის წარმოდგენა არ მაქვს სად არის ვაიმე ვაიმე შემთხვევით გავედი შემთხვევით გავედი ვაახ ჩემ ბოდიშით ბოდიშით შემთხვევით გამოვედი ხო ასევე ხო რა გადავწერანტები გაიჩიტა ხო ასევე მინდა გითხრათ რომ ცოტა ხარისხი დაეკარგება ხოლმე მომენტებში იმიტომ რომ როგორც ვთქვით ეს არის GeForce Now-ით მაგრამ მაინც ჩემი აზრით სულ რაფერს ჯობია მოდი აქ გადავცნობ ახლა ჩემ მანქანებს ეს არის რაღაცა დრიფტის მანქანა ძალიან მაგარია მე თვითონ დონეა იმენა აი იმენა დონეა ნუ ამ მანქანას აჭიღება ეს ქუჩაშიც მოიპოვება რო გაიარო აი ეს მანქანა ძალიან მაგარია როგორც ვთქვით ეს დრიფტისთვის არის ეს მანქანა ხოლო აი ეს კი არის ქუჩისთვის რა ეს ძალიან კაი მანქანა ქუჩისთვის და აი ესე ძალიან კარგი მანქანა მოდი ამ შემთხვევაში რადგანაც ვიცი რომ აი ეს მანქანა ბუქსაობს ასე ვთქვათ ბჭყალებში ბუქსაობს მოდი გავგაზოთ აი ამ მანქანით და ვიპოვოთ რბოლები და მივიღოთ მონაწილეობა რბოლებში. მე და კარები დაიკეტება. კარები არ დაკეტილდა ჩემი კარი. ე რა ქნათო? აჰ, ჩემი კარი. მანქანა წინ უნდა გამეწია და მე ვიზავთია. და ისე ისე. კავკასოთა ქე მომკლატო ხეს ვინ არისო მიდი ფული მაგ ხო რა დავთ კი მაგ ეი ქეში რატო მაქვი აჰ ჩემი კაი კაი გავჭი მანქანას მანქანა სადაა ჩემი? წარმოგიდგენა რომ მაგრამ მოდი ამ მანქანით გავკაცოთ. კარია? აჰ, კაროჩი რა. დავაი, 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 დავაი. ეგ ეგ ჩემი მანქანა. ვარ გატოვ, დავაი გავკაცე ამ მანქანით. დაჯირა. კაროჩე, რა გავკაცავთ მანქანით, ის ტიპი ვერ მოკალით, მაგრამ ეგ არაფერი. და პოლები სად არის, აბა? პოლები მჭირდება მე ახლა. აი, არ მეგონა ოდეს, აი, ვაღერებ, აი, მართლა არ მეგონა მე თუ ოდეს მე ზოგადად ვითამაშებდი GTA 5 კომპიუტერში. აი, ზოგან მომნიშნო გავხსენო, აა, waypoint. ხომ ნახდათ ვერ ვფიქრებდი ბიჭები თუ ოდეს ვითამაშებდი ამ თამაშს მით უმეტეს კომპიუტერზე ვინც არის მე GTA 5 მაქვს დახურული Xbox 360-ზე და ახლა მე Xbox 360 არ მაქვს გავყიდე როგორც იცით იმიტომ რომ ელემენტარულად ვერ გადავიღებდი ვიდეოს Xbox 360-ით იმიტომ რომ დაჭიპული იყო ჩემი Xbox-ი შესაბამისად ვერც ვიფიქრებდი ოდეს მე რომ ვითამაშებდი GTA 5 კომპიუტერზე, მით უმეტეს ამ ლეპტოპზე, მაგრამ GeForce Now-ის საშუალებით ვთამაშობთ. ეგ არის და აი ეს მომენტებში ხარისხი ეკარგება ხოლმე ბიჭები და ის რა ქვია, იმედია მაგას დიდ ყურადღებას არ მიაქცევთ. ასე ცოტა დილეით არის მაუსის და ზოგადად კლავიატურაზე ცოტა დილეი არის, მაგრამ იმედია პრობლემას არ შეგექმნით. ნუ აქ ცოტა თარებაზე აისახება, მაგრამ კაი, ასე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ლუკას, რომელმაც მათხოვა ეს ტემის აკაუნთი, სადაც არის GTA 5 და აუ ეხლა ლუკას რო არ მოეწია ეს აკაუნთი, ნახდათ ვერ გადავიღებდით GTA 5-ს, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო უშუალოდ ვიდეოშივე ჩვენს ჯიგან ადამიანს ლუკას. ხო მოდი აუყვანოთ ეს ვიდეო 250 ლაიქზე და ასევე კომენტარებში დამეწერეთ თუ გსურთ რომ გადავიღო ხოლმე GTA 5-ის gameplay-ი შედებილო შენ. წინიყური რა. ხო, ასე დამეწერეთ კომენტარებში თუ გსურთ რომ გადავიღო ეს GTA 5 და დავაიწავეთ კავკაზე რა.
აუ ხო ნო ბატონი შეჭამა მაგრამ რამდენჯერ უნდა დარეკოს ახლა ერთ ვიდეოში დავეწავიდა ხა დაუფიმენა ცოტაზე რაღაცა სხვა ჩელენჯი მინდოდა გადამეღო მაგრამ აი ბოლები თუ იპოვეთ იყოს რა ბოლებიო დავაი დაიცა ეს ხო ბოლებია კონგი კონგი დავაი წავიდე იმენა მოაქვს მუღამი ბიჭო ბიჭითია ის იმენა მაქარი მუღამი მოაქვს მაურა ძალიან კმაყოფილი ვარ პირდად მე ცოტა ხარისხი კიკარგება ხოლმე ინტერნეტის თემაში მაგრამ არც ეგ არ არის პრობლემა დავაი ახლა აქ წარმოდგენ არ მაქვს რანდა როგორ უნდა გავაკეთო ყველა select დავაი დავაი როგორ შევიდე როგორ შეიძლება შევიდე აღარ მახსოვს კაია ხო კაია აკეთკენ აკეთკენ როგორ შემოვიდე დავაი კაია ბიჭო მაგრამ ეხლა როგორ შევიდე აღარ მახსოვს ავარა ის ცუდი ისა გადაობ ეს არ მეოსება არა არა აქედან უნდა გავიდე აქედან უნდა გავიდე აქეთი ტიპები ესრიან რა და ეგ არ მეოსება ერთ ტიპები ესრიან ერთ იმას იქ ძალიან იდიოტობა და ჩემ მაგანეთ კავკაზავ ახლა და ეს სხვას უნდა ხო მაშინ დავაი ცოტით ხნენ ვიდეო გამო მაგრამ მედია პრობლემას არ შეგეკმნით ეს პუნქტია აი მოდი ჯერ აქ მივიდეთ რა დავაი ზოგად ძამევასება სტუნტები და რაღაცები რა მანქანას თავი გავა ზოგად არ მიყვარს ხოლმე როცა მანქანას თავს ვაძროვ მაგრამ მოგვიწია ძმაო ფრთხილად მხეცო გადავარ არის ით მე რო ვარ ხო წესებს და სხვას რო ვუტრაგებ დავაი აი ხარისხი გაუფუჭდა მაგრამ აი გარაფერი ძმაო ეს ახ ვარ უფუჭდება რა ვაფშე ვარ დავინახო ცოტა ნელა ბიჭო რა ნელა დატარეთ თო ატომინი შეჭამა ბიჭოა ეს ვინ არის თო დავაი ეხლა როგორ უნდა შევიდე ეგ მასწავლეთ თქვენ მე როგორ შეიძლება რომ შევიდე აქ ძალიან მაინტერესებს ერთი რა ძალიან მაინტერესებს შევიდეს დროზე რა. აბა. ძრაკნაი გამოვიდა? აა, უნდა დაურეკო მგონი ვიღაცას. კონნა დაურეკო? ხორვატოვ. აა, ადრე მაქვს მიღებული ამ აქ მონაწილეობა. კონნა დავაი, კონნა დაურეკე. კონნა დაურეკე არ ვიცი. დეც. კონი ახლა უნდა შემიშვა. დავაი წავიდა. დავაი ხო პარ არის ახა? ეს როგორ შევიდე ბიჭო? აქ მინდა შესვლა ბიჭო, გადავობთ. დავაი მოვიწვიე ძმაო ხალხი. დავ შემიშვას ა? იმენა შესვლა მინდა ბიჭები, იმენა შესვლა. ოუ. კონი შევიდი? აა. რა ფერის იყოს?
მგონა შევედით და როგორ შევიდა ასე რა, უნდა ყვითელი იყოს. არა. მე ვუსიპო, მოდი არხისფერი რო არის, წითელი ჩვენი არხისფერი. მოდი რედი აუჩიოთ. და ერთმანე მოხდება წითელი. აა ეს ჯუბია. და წითლებში დავაი. ეს რა არის, ბიჭო? წითელი მინდა. ნუ გაიყოს, ყოფილი არა. აა ეს იყოს. ორას კოსტო. აი, აი. დავაი. აქ ფულშტე? დავაი, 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 მივაყარეთ ფული. ბიჭო, დაიცა ერთი ზუთი. აქ ფულშტე, ბიჭო. ეე, ჩემი ძმა. გამიყვანეთ აქედან ჩემი კაი. მეთქი აქ რა ხდება თქო და თურმე ბიჭო, ამათ ფულს არ უდებდი. ეე. მაბოლებენ ესენი თურმე ბიჭო. დავაი, კაკაზეთ აქედან ჩემი. ელემენტარული ისევრი პოვე, როგორ უნდა ის ქნა ქვე შევიდე, მაგრამ ეგრაფერი, ეგრაფერი დიდ პრობლემას მაინც არ წარმოადგენს. აი ხნან გეიმპლეი კი გამომა, მაგრამ მაინც GTA 5-ზე მაინც ასწორებს ეს თითქმის გეიმპლეი. მაინც GTA-ია ხო ასე ხართ რა. კაი, ერთი ზოთ დროზე გამოვიდეს ახალგან თორე დაუბიდანჭი უკვე ძმო. კაი ძმო, კაი. გამოდივარ CC-დან, ძმო, არ მინდა გამიყვანეთ აქ და დროზე. ბიჭო, YouTube-ი ძალიან ყოკლებს გამოწერებს, აი მაგას ვაღიარებ. წინას გავაკეთე 6 საათიანი სტრიმი და ძალიან ბევრი გამოწერა მომატა, მაგრამ ყველა მომაკლო, ბიჭო. ეს YouTube-ი ძალიან ძალიან უბერავს. ეი, სად? მაიკლიტო. ძმას ვენა ცოლე. მაიკლთან რა კავშირი მაქვს ვაფშე აზერზე არ ვარ, მაგრამ მაიკლ რა არის ე? ოუ მაიკლ, შენ ნაცვალე. მოულოდნელად მაიკლი არ გავიჩიტეთო. არდა რა მინდა აქ და. ბიჭო, ესენი ანუ ჯრასში. დავაი. აუთვითი ეს ოს. ორა პანდი დასაც მე. სადო პროგრამია აი აქ. დავაი. кайгос бичо эсэни сашулебас агар митовэбен то гасра мида да вер гауди айге ле карис маг тавис шули цотахи вочоли вис геге эс тавис шули цотахи да геймери шули ака хом гони унс геймери шули ყავს რა ზუსტად როგორც ვიცი მაგის შული კეთებს ნარკოტიკებს და რაღაცა ხორუ ვერავს ე ოუ ვიღარ გცნობ ძმას ვენაცვალე. დაი კავკაზეთ აქედან. იქა სტრაიკი არ მინდა ძმა, უაზრობა მუსიკების გამო და დროზე წავიდეთ აქედან. აქ შვილები არ აყავს ხო სახლში? გადი კაკაზე მალე მალე ხო მალე მალე. დავი, ავამს ისე ის მაქნა ყავს აქ რაც. ეი, ხოთა უფ. ინფერნუსი. ე ინფერნუსი. ეე ხო არ ხათო ბიჭო, დავაი მუსიკები გაიტიშე ჩემი კაი. რადიო გაიტიშეთ ბიჭო. კონუბეროს სტრაიკი მინდა თო? ой какази полеби минда бичо полеби минда чеми кай дрозер пол пола сатари хочу чахат стардеба хоме полеби э ара мачвенებს აქეთ მხარეს ერა განუვითარებელი როჟაატო პოლებს არაჩვენებს ბიჭო. ონლაინში აღარა ვარ ბიჭო მგონი. ონლაინში აღარა ვარ ჩემი კაი. ეგე მაგრამ ეს თვითფრინავი აღარ დაუბ. აუ ბიჭო, იმენა დავიდა.
ონლაინში შემიშვით ჩემი. ეს ონლაინში გვინდა ბიჭები, ყველა ვარიანტი ონლაინში გვინდა. გოთო გვიყვანა საათ თო ესენი მაგარს უბერავენ იმენა. Twitch-ში მაგარს უბერავენ ტიპები, სადგან მოგზაურებენ. ხან იქაო, ხან აქაო, ხან იქიდან გამიყვანა, გამომიყვანა. ძალიან უხერხულ მდგომარეობაში მაგდებენ ესენი და თან დამწყები ვარ ბიჭები, ხვაზე ხართ რა GTA 5-ის და იმედია მაპატიებთ რა. ცოტა ვიდეო კი გაიწელება, მაგრამ ეგ არაფერიც მომა, არაფერი. იმედია მივახწევთ რა, იმედია რა. ხო ბიჭები, ასევე რამოდენიმე დღის წინ გადავიღეთ, რამოდენიმე დღის წინ ხომ ამეთ რამოდენიმე დღის წინ, იმიტომ რომ არ ვიცი ამ ვიდეოს როდის ავტვირთ, რამოდენიმე დღის წინ გადავიღეთ Clash ერთად Fortnite-ით და თქვენ წარმოიდგინეთ 2300 ნახვა თვითონ არაფერი და Fortnite-ში 2300 ნახვა ეგრევე დაემსახურა. საღურ ხო პიმენა საღურ. მართლა კაი გეიმპლეი გამოვიდა, მენა კლაჩმა, მენა კაკლაჩა მაგ ვიდეოში. ვიცით არ გიყურებია, დაუსრულებლად უყურეთ მაგ ვიდეოსაც. კაი, ეხლა მითხა ბიჭები, მე იქრა სტუნტებში, რომ მივიდე და მივიღო მონაწილეობა. იქ რატომღაც დაგვაბულეს. ხო და აუ. დროზე გამიყვანეთ აქაკიდან და ბიჭები, ვინც ერთად ფული დაჰაკული ამ აკაუნტზე, როგორც ვიცი რა. ხო და როგორ დაჰაკეს აზერზე არ ვარ და არ მიკითხოთ მე საიდან გაგმაგდენი ფულიო რა. ამას დაჰაკეს რა. მოდი ერთი ჭიკა ესეც ჩაურთხათ, იმიტომ რომ ორგანიზმისთვის ძალიან კარგი არის ბიჭები ხვინო. ოღონდ ერთი ჭიკა არაფერი არ არის რა. ოუ შეკინე ცოლე. ოფში არაფერი დაულევია, მაგრამ აი. ეგ არის ბიჭო კაცოა. და კიდე ბევრი დაული მე უკვე სულ დათურება და ეგ არ მოწყობს. ვა ეხა გაჭედა ცოტა, მაგრამ ეგ არაფერი. გარაჟი მალე მალე ჰოუპ, მაგრამ გარაჟი. და რა ვქნათ ახლა ჩვენ? გავგაზავთ ჩვენს იმაში რა, რბოლებზე. მაგდა რბოლები ვიცი სადაც არის და როგორც არის, მაგრამ და რომელში ჩვენდით, მარჯვენა მარცხენა, მოდი იმაში რო ვიჯექით, მოდი აქ დავშვით ახლა ჩვენ. აა მოტოს მოღამინა და თორემ მენა ჩავშდებოდი რა მოტოში. აქ გერმანელები ჩითებიან თურმე ძალიან ბევრი. მენა ბევრი ჩითება. კაი, ახლა რა გვინდა ჩვენ ბიჭო, აი როგორ შევიდე ახლა? იქ უნდა დაურეკო მგონი, იქ იყო ქოლი, იქ უნდა დაურეკო და მგონი მე რეკი და შეხვარ. არ ვიცი ზუსტად რა. ახლა გავტესტავ და ნახავ ერთი როგორ და რანაირად ხდება ეს ყველაფერი. ცოტა კი დავიტანჯე, იმიტომ რომ არ ვიცი რა და როგორ უნდა გავაკეთო, მაგრამ მაინც ახლა დამწყების კოლობაზე მაინც კაი რას წავაკეთებ რა. ეს კი და მოდი, კავკაზოთ რომელად კიდეს, აი აქ რო იყოს, არა აქ ბანზია. ეს რა არება? არის არ ვიცი. მე სხვა მინდა, სხვა. კლუბი არ მინდა ბიჭო, არ მინდა სესრულე. ესეც აი აქ რა ხდება ჯე? ეს რა არის? აი ეს მინდა ბიჭო, ეს მინდა იყოს, ბოლები მაინც კაი არის რა. დავაი, აქ წავიდეთ. შევიცდები რომ მალე მივიდე რა. სად მივიდივარ მეც არ ვიცი, მინდა გზაბნეული ვარ, მაგრამ მაინც ნახოთ რა. შევიცდები რომ მალე მივიდე ბიჭები. აუ, გადააობთ და რაღაცას შევიჯახე და ნახე რა მექნით. ეს მაგარსი ქოქავს ეს მანქანაც შეგეძლოთ. აუ, იმენა. ცოტა დილეი აქვს ბიჭები რა და ცოტა რთულია დაレვა მანქანის, მაგრამ დავა ესე გავუშვათ. აუ. დავა, მიაცაკი ჰოუპ. დავა ამის ბაბუჩს. აუ, ჩემი. იმენა შუმახერა გავიჩიდე. იმენა შუმახერას მეძახიან. აუ. ოუ, სიმონ, დოე, რა საკეთებ ჩემი, აი, გაჭიტა. დოი, ცოტა ნერვიულობ, მაგრამ. ოხ, ბიჭო, აი, მეტედა.
რა გავაკეთე ბიჭები, მენა მაპატიეთ რა. უბა ძლებს არ დავისვენე და ვაი გაგაზე ხო უკმალე გაიწიე და ბიჭო რა დავი წავიდა ესე წყნარა და დაუკრიფოთ რა და წავიდით რა უბა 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 რა მე ხო მაზე და მოვაკუაროთ რა პრობლემები რა აუ ნელაც მას მიმეწვარ Grand რაღაცაში ვარ და Grand Senona თუ რაღაცაში ვარ. წარმოგიდგენ არ მაქვს ადა ეგ რა. ბიჭო მანქანას ვატარებ იმენა. აუ ძიძმო. ტაქსი 9 გავიჩით იმენა. წავიდა, წავიდა. ოპა. ნახეთ რას ვატარებ. აუ იმენა. იმენა თამაფასეთ ჩემი კაი. შეხედე. ო რა კაი გრაფიკა აქვს ახლა. მომენტებში ძალიან კაი ხარ ეს ხე აქ. დავა აგენო აკეთე. ო რუ. მაგანას თავი მოძრა. ოპა, წავიდა. დავი, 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 წავიდა, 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 ჰოპ. არ ენერვიულო შინამას შეძლებო. ო. ეხლა რა დამიყვანოს? looking for job. აი, ეხლა ვრეკავ ეგეთმა. დავაი, დავაი. წავი, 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 წავი looking for job. ანუ შედის რა იმ იმაში. დავაი, წავი და hot drink downtown. ეგე ბიჭო, ეგ ძლებს არ მოვიხოთეთო. მინდა თქვენ ჯობს ვიცი ორ მაგარიას სწორებს რა. და ოთხი კაცი არის უკვე დაველოდებით რაღაცა გრასნოდ რამე რუმე. ხუაზე ხარ ბიჭები? სხვა რა ხდება ბიჭები? სხვა რა ხდება, სხვა რა ხდება? ხუთი კაცი უკვე დროზე შევიდეს, დროზე, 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 დროზე. ხუთი კაცი, ექვსი კაცი, დავაი 30 კაცი მარტივად შეიკრება ძმო. ო მანქანა, ეხლა რა დავიწერ შეიძლება? კიდო. დავაი ვატაროთ მანამდე ჩვენი ამიდესო. დავაი, წავიდა. რა ქნა ე? შენი ავატყოფი დედა ვატირე მე შენი. ნახე ეს შე ბატონო. ხო არ ჩაარტყა ბიჭო მაგან. რა ქაკეთათო? იქ ძლებს შევდიოდი ბიჭო და ამან გამომაკდოდო. აუ, და პოლიციას გამოუძახეთო. აი ოჯეტია ხუთი ონლაინი, აი მაგიტო არ მე ვინ მოკლავს, საიდან მოკლავს, ვერც გაეგებ. ვის უ სიგნალი ბიჭო თავი არ მოგაძრო შენ. იმენა შეჭამატონი. ძლებს ვიკრიბებოდით ბიჭო რაღაცა ჩვენ პონჩი და უნდა გაუმარა გაგვიკეთ, აგ რა ხდება? აუ, რას გუჩალიჩებენ? დავაი, ჰა, ზრზე არ ვარ, არი, მერე წავიდეთ. ჩემ პონჩი ვიკატავებ რა. აუ, აქ იმენა ბომჟების სოფელია. ე მე რატომ მომდევს პოლიცია, ბიჭო? მე რატომ მომდევს პოლიცია, რა დავაშავე? რა დავაშავე, ბიჭო, ვაფშე რა, რა ხდება? რა ცუდი ხარ ეს ხე ახლა იმენა. რა დავაშავე კაკაზე და კიდე პოლიცია. გამანები თავი რა. ნახე რა, ნახე რა შენი. აუ, რა მაწონზე გაუშვისას დავე. იმენა მაწონზე გაუშვი თქვენ ძმობას ფიცავარ ძმო. ხდები იმენა მაწონზე გაუშვი. კაი, შევიდეს ახლა დროზე. Launching season. Хорошо. კაი, ხნიანი გეიმპლეი გამო, მაგრამ მე განაფერე მაინც სწავლა სწავლაში, ვინც არ იცის მოვისწავლის. დავაი, speed. დავაი, continue.
Ready to play it, მოვადაო. Давай, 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 выходит. Зири, как она говорит, это она чатара. Эти есть рука мотовы. Давай, я реди, вот это мау. Пулю вообще рамок именно. Нахуй там эти асу. Это вот бить обман, он сам шел. Это мой, это скроллит. Это мой, это رختي წარმოდგინე არ მაქვს ბიჭები რას ვაკეთებ, მაგრამ მაგარი უაზრობა კია. რა ხდება? რეპს შუბ ეს ტიპი. ხო არ გადაიია ე. What the fuck? აი ეგ ისინი დავამტვრიეთო. დავაი. Go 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 go, don't worry bro. I'm in a movie kitchen. We turn on the guitar, Max. Mera, mine's guy got movie though. Rush. Сон психируша. Ара. Сам банзи биворт. Сам банзи биворт, кунь за бус пицавар. Он чертил широ утро, промыть иметь слева, отхватил. Ну. Давай. А со мной вставай, мы чауль, ма. Чем мига? Надо не кула выруга. Опа, опа. Давай, давай, давай. Нубиан, нубия, чем я, давай. Опа. Раз шуба то. Скажи именно. Сад висви, раз висви. Эй, хороший цапи, чё. А то оп. Давай, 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 чё не, чё не, чё не. Да и царь еще, ну пусть. Мог бы, завалить. Мать кай купить обе, а что ты царь его хла. Ладно, когда я ивентсит Кавказот, чем пункт, я отсюда кавер тут. Он дехла, если ты возроба зе, агар цавал, я упро, макар, маши цавал, тра. Упро, макар, челлендж, шиша, вал, тра, если вот вот. Сюда, бивор, бича, вими, дима, патеп, таз, резер, вот, зима, акара, приз. Вот, а, рау, бича, бим. Цан, макар.
GTA 5-ს ავით თქვენ ეს ისაც ერთ როგორ მოგწონთ. მოაქვს თუ არა მუღამი, ღირს თუ არა ამის გადაღება, რავი თქვენ ეს ისაც ერთ რატომაც არა. ხო და რავი ბიჭები, რავი რა გითხრათ სხვა. ისე ვიქ შეგვიყვანა. Ну, короче, ძალიან ბევრი ვიჩალი შეიძლება უაზრობები ვაკეთეთ, ეხა ისე უნდა გამიყვანოს, შემიყვანოს, ძალიან მეზარება რა მოკლედ აი აქ რა. ნები აღარ ვაკეთეთ უკვე და ჩოლები ჯეტაში შემიყვანა. კარგი ბიჭო, მოდი ხა აი აქ შეგვიყვანა ჩოლები ჯეტაში. მოდი დავასრულოთ ბარე მაქვე გეიმპლეი, იმიტომ რომ ცოტა ისეთი პონტი არის, ხო ხდებით ახლა გასვლა, შესვლა თქვენც შეწუხდებით რაღაცა. მაგრამ თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, ასევე დამეწერთ კომენტარებში თუ გსურთ რომ მიხილოთ მსგავსი ვიდეოები, უკვე შემდეგში უფრო მაგარ ჩელენჯებს შემოგთავაზებ და რა ვიცი, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, ჰეთ. ოპაც. აბა, ჰეთ ბიჭები.